და უცებ აღმოაჩენ რომ თურმე 20000 ადამიანს ჩამქრალი აქვს ზარის ღილაკი და what the fuck. ძალიან დიდი მადლობა მათ, ვინც დააფიქსირა, იმიტომ რომ შეიძლება საერთოდ ვერ გამეგო ამის შესახებ. მოკლედ, ვისაც გააქვთ სურვილი, რომ აი ეს ვიდეოები, რაც იტვირთება, მოვიდეს ხოლმე თქვენამდე, სამი კლიკი არის სულ. Unsubscribe, ისევ subscribe და ზარის ღილაკი. აბსოლუტურად ყველაფერი დაკეტილია და გარეთაც კაციშვილი არ არის. ავტომობილებით გადაადგილება აკრძალულია, არაფერი არ მუშაობს. და შენი მოტოციკლეტის წინა საბურავში აი ასეთი ბოლტია შეჭეჭყილი. აი გამოვედი და აღმოჩნდა, რომ წინა საბურავში შერჭობილი მაქვს ბოლტი პატარა. და წარმოდგენა არ მაქვს რა უნდა ვქნა, იმიტომ რომ არის ყველაფერი დაკეტილი. დღეს ისეთი დღე არის, რომ არაფერი არ მუშაობს და ცდილობ მოვძებნო ვინმე ხვთისნიერი ადამიანი, ვინც დამეხმარება ამ ჩემი პრობლემის მოგვარებაში, რომ დავამატო მაინც საბურავს. მაგრამ სამწუხაროდ არასად არაფერი არ ჩანს. რაიმე პატარა ვულკანიზაციის ნაგლეჯი. აუა, გზას რა ჭირს? კიდე ეს უნდა საცოდავს. არ დაიძახოს და არ გასკდეს შუაზე. საიდან აქ დრაივს შესასვლელი? გამარჯობა. Hello. What is the loss? Подышида, чеми. Hello. Шекветис განსახორციელებლად. გამარჯობა. არაფერიც არ გამარჯობა. მაკდონალდსი მოწოდები სიმაღლიდან ოდნა დაბალ სიმაღლეზეა. თუ რა ხდება? Final round. გამარჯობა. გამარჯობა, რა შემიძლიათ? Well done. Wow. და თქვენ რა გენატრებათ ამ каранტინში? გრძელდება მოკლედ ეს ერთი დღე და უჯერებელი არის ქალაქი, მე ცარიელი არის. და ესე დავბოდიალობ ცარიელ ქალაქში, სადაც არაფერი არ ხდება.
გამთხოვა, მაგრამ სიმბოლური გამოვიდა, რომ შეხვდით ისევ ამ ადგილას, საიდანაც ფაქტობრივად დაიწყო ეს ყველაფერი. თუ გახსოვთ, ვინც ძალიან დიდი ხანია მაქს უყურებთ, აქ გადავიღე პირველი ეპიზოდი, რომელშიც განვიხილავდი აი ამ ბაიქს, ეპიზოდი, რომლის ყურებისაც ახლა მაგალითად ცოტა მეცინება კიდევაც იმაზე, თუ როგორი დაუხვეწავი და ნახევარ ფაბრიკატი თუ რაღაც ვიყავი. იმიტომ რომ რა თქმა უნდა, მის მერე ბევრი რამ შეიცვალა, გაიზარდა ეს არქი მაყურებლის რაოდენობითაც, შინაარსობრივადაც. ძალიან დიდი მადლობა მინდა რომ გითხრათ, არც კი ვიცი როგორ შეიძლება ამაზე მადლობის გადახდა, იმიტომ რომ შეიძლება ზოგიერთი არქისთვის ეს არაფერი არ არის, ვიღაცისთვის ეს ზღვაში წვეთია, იმიტომ რომ ეს დეილი ვლოგინგი არ არის და აქსილ ამაზეც და ეს რაღაცებს არ განვიხილავთ. შედარებით განსხვავებული სპეციფიკური პატარა წრევარ, თვისაც ბაიკები გვიყვარს და ვის გულშიც ამ ბაიკის ხმაც და მისი ვიზუალიც და ზოგადად მოტოციკლეტების ირგვლივ ეს თემატიკა ჩვენში რაღაცას იწვევს და რაღაცა გრძნობასთანაა დაკავშირებული და რაც რეალურად გვაერთიანებს. დაწყებული იქიდან, როცა ჯერ კიდევ არაფერი არ ხდებოდა, მაგიტო ხვია მარხს პირველი ქართული მოტოლოგი. ეს იყო ფაქტიურად პირველი შემთხვევა, როდესაც აი ესეთი ვიდეო ბლოგის სახით დაიწყო მოტო თემატიკის ირგვლივ ბლოგის წარმოება, რომელიც ფაქტიურად მოიცავდა არა მარტო იმას, რომ კამერა დავაყენოთ ბაიკზე ვიაროთ და გადავიღოთ რა კარგია, არამედ აი დაიწყო პირველად აი ესე კონტაქტი მაყურებელთან, დაიწყო საუბარი სხვადასხვა თემაზე, რაც ზუსტად ისევე מחარებს და ზუსტად ისევე მსიამოვნებს როგორც პირველივე დღეს, უფრო მეტადაც კი, იმიტომ რომ ამ ყველაფრის უკან უკვე ფოლოინგი გაჩნდა, ადამიანები უყურებენ ამ არხსისთვისაც უღრმესი მადლობა ყველას, თქვენ ხართ ის ძირითადი მამოძრავებელი, მამოტივირებელი ძალა, რის გამოც და ვისი დახმარებითაც და ვისი მოტივაციითაც ასე ვთქვათ ვაკეთებ ამ ყველაფერს და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას ამისთვის. ნული ოპერატორი, ნული რა სცენარი, საერთოდ რაზეა ლაპარაკი, აი ეს ყველაფერი კეთდება აი არაფრიდან უკვე წლებია და ძალიან ძალიან მიხარია რომ უყურებ ამ ყველაფერს როგორ იზრდება თქვენთან ერთად. მაგრამ სამწუხაროდ YouTube-მა ცოტა უცნაურად მომიგოცა 20000 საბსკრაიბერი, ეს რა თქმა უნდა ხუმრობს, საერთოდ არ მოვლოცავთ, სამწუხაროა, მაგრამ როგორც აღმოჩნდა თურმე მთელი ამ პერიოდის განმავლობაში აი ამ ადამიანების რიცხვს, აი ამ არხის გამომწერებს, რაც უკვე 20000 არის, ძალიან სამწუხარო არის, მაგრამ თურმე არავის არ მიდის ნოტიფიკაცია ახალი ატვირთული ვიდეოს შესახებ, რაც არის კატასტროფა, იმიტომ რომ როცა ამდენს შრომობ, რაღაცას აკეთებ, გინდა რომ ეს ყველაფერი ხალხამდე მიიტანო, როცა ხალხის მხრიდანაც მოდის დადებითი კომენტარები, რომ კარგია და კიდე გააკეთე ეს დახვეწე, ის მომწონს, ის არ მომწონს და შენ ამ ყველაფერს ითვალისწინებ, შრომობ ვიდეოდან ვიდეომდე, ვითარდები, ცდილობ რაღაც ისეთი გააკეთო, რაც ინფორმაციის მიმცემი იქნება სხვისთვის, რაღაცას შეიძლება თუნდაც ელემენტარულს, მაგრამ ვიღაცას ასწავლის, ვიღაცას უბრალოდ გაართობს, ვიღაცას გაახალისებს. და უცებ აღმოაჩენ რომ თურმე მთელი ეს შენი შრომა იყრება წყალში, იმიტომ რომ 20000 ადამიანს, რომელიც შენთან ერთად ატარებს აი ამ დროს, თუნდაც კვირაში 10 წუთს, არ მისდის ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ვიდეო ატვირთ. ანუ ჩამქრალია გზარის ღილაკი. და what the fuck, რომელი რო არ გამიგრძელდეს, დაახლოებით ერთ კვირაზე მეტი არის რაც მიმოწერა მაქვს ტექსაპორტთან, ანუ ვინც უნდა გაასწოროს ეს ყველაფერი. გეტყვით რატომ მოხდა ეს, შემთხვევით მონიშნული იყო, წერია კიდევაც კომენტარებში ვინც დააფიქსირა ეს პრობლემა და ძალიან დიდი მადლობა მათ ვინც დააფიქსირა, იმიტომ რომ შეიძლება საერთოდ ვერ გამეგო ამის შესახებ. ჩამქრალი არის ზარის ღილაკი, რადგან ეს კონტენტი მონიშნულია, ჩემი არქი მონიშნულია როგორც made for kids, ანუ შექმნილი ბავშვებისთვის, რაც რა თქმა უნდა მე არ მიმითითებია. YouTube-ის მხრიდან მოხდა ეს ავტომატურად. ესაც ვეუბნები ამ ხალხს რომ მოდი ეს ყველაფერი გავასწოროთ და განა 20000 ადამიანს ჩაურთოთ ეს ზარის ღილაკი, არამედ ვისაც გააქტიურებული ქონდა, ვინც გამოთქვა თვითონ ეს სურვილი, რომ ახლა დაატვირთული ჩემი ვიდეო მის მობილურში, კომპიუტერში ამოვარდნილიყო როგორც ტექსტური შეტყობინება. ამაზე არის საუბარი, ვისაც არ გაქვთ ახლა შეხება YouTube-თან. და ესეთ რაღაცას მეუბნებია რომ ამას ვერ იზავენ. ძალიან სირცხვილი არის, არ ქონდა ამის მოლოდინი, ნამდვილად არ ქონდა ამის მოლოდინი. კიდევ ერთხელ რომ ძალიან ბევრი არ გამიგრძელდეს, გეტყვით რა არის ამის გამოსავალი, იმიტომ რომ 5 მეგობრის 6 ნათესავის და 14 მეზობლის აკაუნტიდან მილიონაირი ვერსია ვცადეთ როგორ შეიძლება ამის გამოსწორება. აღმოვაჩინეთ რომ თუ დააჭერთ unsubscribe ღილაკს,
და შემდგომ თავიდან დააჭერთ subscribe ღილაკს, თავიდან გექნებათ იმის არჩევის საშუალება, გინდათ თუ არა რომ იყოს გააქტიურებული ზარის ღილაკი. ანუ გინდათ თუ არა რომ მოგივიდეთ შეტყობინება notification-ი ამოაგდოს თუ არა მობილურმა კომპიუტერმა იმის თაობაზე რომ SuperScreen-ი მატვირთა ახალი ვიდეო. ამ ვიდეოს მონტაჟისას 20000-ს გადავწდით, რისთვისაც ძალიან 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 დიდი მადლობა თითოეულ გამომწერს. ეს ეპიზოდი არ არის 20000 subscriber-ის აღსანიშნი ეპიზოდი და რა თქმა უნდა ამ თემატიკის ირგვლივ აუცილებლად შემოგთავაზებთ შემდეგ ეპიზოდს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას. გემშვიდობები დროებით, ჩავხვდებით შემდეგ ეპიზოდში. ნახვამდის. Girls with the nails done.